პროფესიული განათლების პოპულარიზაციისა და ხელშეწყობის მიზნით განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ საქართველოს რეგიონებში პროფესიული კოლეჯების საჭიროებების შესწავლა გრძელდება. Პროცესში ადგილობრივი თვითმმართველობებისა და კერძო სექტორის წარმომადგენლები მონაწილეობენ, რომლებიც ადგილზე აფასებენ იმ პროფესიების საჭიროებებს, რომლებიც რეგიონში ყველაზე მოთხოვნადია. Ამ მიზნით იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა ზვიად შალამბერძემ და განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ თამარ ქიტიაშვილმა ადგილობრივი თვითმმართველობისა და კერძო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად ბაღდადში კოლეჯ იბერიას სასწავლო ბაზა დაათვალიერა და სასწავლო პროცესის მიმდინარეობისა და მათ საჭიროებების შესახებ ინფორმაცია თავად სტუდენტებისა და პედაგოგებისგან მოისმინა. ინერგება პროგრამები ისეთი მიმართულებით, როგორიცაა სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, ინფორმაციული ტექნოლოგიები, ავტომობილის მომსახურება, ინჟინერია და სხვა. ეს არის სწორედ ის ფორმატი, რა ფორმატშიც უნდა იგეგმებოდეს საგანმანათლებლო დაწესებულების განვითარება. Კერძო სექტორის ადგილობრივი თვითმმართველობის სამხარეო ადმინისტრაციის მხარდაჭერით ერთობლივად შევთანხმდით იმ სამომავლო გეზზე, რაც უნდა აიღოს კოლეჯმა განვითარების, რა პროგრამებიც უნდა დაიმატოს, რა დარგებშიც უნდა ჰქონდეს მას ძირითადი ჩართულობა. ეს არის ტურიზმის და მომსახურების, სოფლის მეურნეობის, სხვადასხვა სახელობო მიმართულების პროგრამები, რომელთა ნაწილი უკვე დამატებული აქვს კოლეჯს და ახორციელებს და ნაწილს მომავალი წლიდან კიდევ დაიმატებს. ახალი სასწავლო პროგრამა, რომლის განხორციელებასაც გეგმავს კოლეჯი იბერია, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება არა მარტო ბაღდათისთვის, არამედ ყველა იმ მოსაზღვრე მუნიციპალიტეტებისთვის, რომლებიც ძირითადად არიან დაკავებული ზოგადად მეღვინეობა, მევენახეობის მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენ მაქსიმალურად ჩავერთვებით სახელმწიფო იმაში, რომ რეალურად ეს პროგრამა ძალიან მალე განხორციელდეს და იყოს მაქსიმალურად ეფექტური.